მარქსის შემდგომი საზრდოვნო განვითარების გასაგებად მნიშვნელოვანი არის მისი ბიოგრაფიული მომენტების გათვალისწინებაც. კერძოდ ის, რომ 1848 წლის შემდეგ მარქსი იძულებული ხდება კიდევ ერთხელ დატოვოს გერმანია თავისი სამშობლო და ფაქტობრივად სიცოცხლის ბოლომდე ის რჩება უპასპორტო მოქალაქეობა დაკარგული და მუდმივ ემიგრაციაში, მუდმივ მომთაბარეობაშიც კი. ანუ ის პირველად თავდაპირველად გადასახლდა ისევ პარიზში, დაბრუნდა პარიზში, იქიდან იქნა გაძევებული პრუსიის მთავრობის მოთხოვნით, ის ჯერ გადადის ბელგიაში, ბელგიიდან კი იძულებული არის წავიდეს ლონდონში და სხვა შორის ლონდონში მოახერხა დიდი ხნით დარჩენა. რამდენიმე წლის განმავლობაში ცხოვრობდა ლონდონში, მერე ერთი შუალედი ჰქონდა, როდესაც ის დაბრუნდა ისევ გერმანიაში, მოახერხა უკან დაბრუნება, მაგრამ ისევ იძულებული გახდა, რომ დაეტოვებინა გერმანია, ნუ ამ შემთხვევაში პრუსია, პრუსიის სახელმწიფო საზღვრები და დაბრუნებულიყო კიდევ ერთხელ ლონდონში, სადაც მან უკანასკნელი წლები გაატარა და გარდაიცვალა და დაკრძალულიც არის ლონდონში. მარქსი გარდაიცვალა 1883 წელს და აქ დაასრულა მან დაწერა და შექმნა ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომები, თავისი თეორიული ნაშრომები და აქ იყო ის ძალიან აქტიური აგრეთვე პოლიტიკურადაც. აი პოლიტიკურ აქტივობას რაც შეეხება, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის 1864 წელს მის მიერ თუ მისი ძალიან დიდი თანამონაწილეობით და ინიციატივით შექმნილი მუშათა საერთაშორისო ასოციაცია, რომლის ფაქტობრივი ხელმძღვანელიც ის იყო და ეს მუშათა საერთაშორისო ასოციაცია ისტორიაში შევიდა როგორც პირველი ინტერნაციონალი, პირველი კომუნისტური ინტერნაციონალი. მარქსი ამ ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა 1872 წლამდე. 1872 წელს ნელ-ნელა უკვე შიდა არეულობა იწყება ამ ორგანიზაციაში და მარქსმა დატოვა ეს ორგანიზაცია და მალე ეს ორგანიზაცია დაიშალა, ნუ ოფიციალურად დაიშალა 1879 წელს. მაგრამ მარქსის წასვლის შემდეგ უკვე ამ ორგანიზაციამ ფაქტობრივად დაკარგა თავისი ძალა და გავლენა. ნუ შემდგომში იქნება მეორე ინტერნაციონალი, მესამე ინტერნაციონალი, მეოთხე ინტერნაციონალი და ასე შემდეგ. ანუ თვითონ კომუნისტური ინტერნაციონალი არ კომუნისტური ინტერნაციონალს არ შეუწყვეტი არსებობა. ამის პარალელურად მარქსი კიდე უფრო ინტენსიურად აგრძელებს თეორიულ საქმიანობას და ლიტერატურულ საქმიანობას, სანამ მის ბოლო და დამაგვირგვინებელ ნაშრომზე გადავიდოდეთ, უნდა ვახსენოთ შუალედური ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თხზულება, ეს არის 1859 წელს შექმნილი პოლიტიკური ეკონომიის კრიტიკისათვის. მარქსს ჰქონდა ჩაფიქრებული თავის ოპუს მაგნუმად, ანუ დიდ და დამაგვირგვინებელ ნაშრომად, მაგრამ გამოქვეყნების დასრულების შემდეგ ის უკმაყოფილო იყო თავისი კვლევის შედეგებით და ამიტომაც მან შეწყვიტა მასზე მუშაობა, მაგრამ ფაქტობრივად იგივე დებულებები გააგრძელა და დაასრულა თავის დამაგვირგვინებელ ნაშრომში კაპიტალში. მაგრამ პოლიტიკური ეკონომიკის კრიტიკისათვის მნიშვნელოვანია, თუნდაც მისი ერთი ძალიან ცნობილი დებულების გამო, ეს ეხება ცნობიერებას და ცნობიერების განსაზღვრებას. კერძოდ ის, რომ ასეთი აზრი აქვს მარქსს ჩამოყალიბებული, რომ ცნობიერება კი არ განსაზღვრავს ადამიანის ყოფიერებას, არამედ პირიქით ადამიანის ყოფა და ადამიანის ყოფიერება არის ცნობიერების განსაზღვრელი. ეს ფაქტობრივად იყო ძალიან დიდი პარადიგმის შეცვლა აზროვნების ისტორიაში. ამით მარქსმა ფაქტობრივად, როგორც ერთი მხატვრული გამონათქვამი აქვს მას, რომ ჰეგელის ფილოსოფია, რომელიც იყო თავით მიწაზე დაყენებული, მან ამოაბრუნა და ფეხებზე დააყენა, მყარ მიწაზე დააყენა. ანუ ფაქტობრივად იდეალისტური დამოკიდებულება სამყაროსადმი შეცვალა და დააყენა მატერიალურ საფუძვლებზე.
ძალიან ხშირად ამ დებულებამ რო ცნობიერებას განსაზღვრავს ყოფიერება და ყოფიერება არის განსაზღვრელი ცნობიერების შეიძლება ითქვას რომ საკმაოდ ვულგარული ფორმებიც მიიღო განსაკუთრებით მახსოვს გვიანი საბჭოთა ხანა, როდესაც საბჭოთა კავშირის გრევის პროცესი, როდესაც ამ დებულებას ძალიან არასწორად და შეიძლება ითქვას საკმაოდ ესეთი ზედაპირულად განმარტავდნენ და ხედავდნენ გარკვეულ, რა ვიცი, ეთიკურ თუ მორალურ პრინციპებს, რომ როგორ შეიძლება ადამიანში დავინახოთ რა არის ესეთი, რა იქნებოდა, რა არის ესეთი ადამიანი თუ რა უნდა იყოს ესეთი ადამიანი, რომლის ყოფაც განსაზღვრავს მის ცნობიერებას. სინამდვილეში ეს ასე მარტივად არ არის საქმე, ასე მარტივად არ უნდა იქნას წარმოდგენილი და ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ღრმა ფილოსოფიური აზრი მარქსის შემოქმედებაში, როგორც მარქსის როგორც ფილოსოფოსის აზროვნებაში და აქ სწორედ ლაპარაკია იმაზე, რომ არ არსებობს ცნობიერება რაღაც როგორც რაღაცა მიღმიური, რომელიც არ არის დაკავშირებული ადამიანის ყოფასთან და მის ყოფიერებასთან. ადამიანის ყოფიერება არის ამოსავალი წერტილი და ადამიანს აქვს სწორედ ისეთი იდეები, ისეთი მსოფლმხედველობა და შესაბამისად ისეთი ცნობიერება, როგორიც არის მისი ყოფიერება, მისი ყოფა. არ შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ცნობიერება არის რაღაცა განყენებული და მე ვთქვათ, რაღაცა პრინციპებს მივიღებ და შემდგომში ის პრინციპები საიდანაც ჰაერიდან ან ციდან ჩდება და მათი მეშვეობით შემიძლია მე ვიხემძღვანელო და განსაზღვრო ჩემი ცხოვრება. მე-20 საუკუნის გამოცდილებამ და სხვადასხვა მარქსის შემდგომ გაჩენილმა მიმდინარეობებმა, მიმართულებებმა თუ სამეცნიერო დისციპლინებმა უფრო კონკრეტულად და უფრო ფართოდ აჩვენეს სწორედ ამ ტრანსფორმაციის ეს პროცესი, რამდენად არის განსაზღვრული სწორედ ადამიანის ყოფიერება და ის პირობები, რომელშიც მას უხდება არსებობა, ცხოვრება, მისი ცნობიერების განსაზღვრული, როგორ აღიბეჭდება ადამიანის ცნობიერებაში ყოფიერების ნიშნები. თვითონ მარქსს ასეთივე დებულებაც კი აქვს, რომ იდეალური არის ადამიანში, ადამიანის თავში გადათარგმნილი მატერიალური. ანუ არანაირი იდეალური არ შეიძლება მოწყვეტილად განვიხილოთ ადამიანისგან და მისი ყოფიერების პირობებისგან. ძირითადად მარქსისტული, როგორც შემდგომში ეწოდა შემდგომ დიალექტური მატერიალიზმის თუ ისტორიული მატერიალიზმის ამოსავალი პრინციპი სწორედ ეს არის, რომ არაფერი იდეალური არ არის წარმოსადგენი მოწყვეტილად ადამიანის ყოფიერებისგან. იდეალური ეს არის ტრანსფორმირებული, თარგმნილი, გადაწერილი ადამიანის მატერიალური ყოფა. და შესაბამისად ვერ მოვთხოვთ ადამიანს, რომელსაც უხდება გარკვეულად ცხოვრებისეულ პირობებში ყოფნა და ცხოვრება, რომ მას ჰქონდეს თქვათ რაღაცა სხვა ტიპის ცნობიერება და სხვა ტიპის იდეები, იდეალები, რომელიც უცხო არის მისი ყოფის და ცხოვრების სტილისათვის. ან იმ მდგომარეობაში, რომელშიც მას უხდება ყოფნა. ამ აზრის ექო პირდაპირ კავშირში ყოფი მარქსთან ან არაპირდაპირ კავშირში შეგვიძლია დავინახოთ არაერთ მე-20 საუკუნის დიდ მოაზროვნესთან, დიდ ფილოსოფოსთან, მათ შორის ისეთებთანაც, რომელთაც პრინციპში მარქსთან და მარქსისტთან არაფერი საერთო არ ქონია. მაგალითად თუ გავიხსენებთ ლუდვიგ ვიტგენშტაინს, მას აქვს ასეთი აზრი, რომ რადიკალურად განსხვავებულია სამყაროს ხატები იმ ადამიანისა, რომელიც არის ბედნიერი და რომელიც არ არის ბედნიერი. ანუ ვიტგენშტაინს უფრო ესე აქვს ჩამოყალიბებული ბედნიერი ადამიანის სამყაროს ხატი სხვა არის და უბედური ადამიანის ან არაბედნიერი ადამიანის სამყაროს ხატი რადიკალურად განსხვავებული. იგივე შეგვიძლია დავინახოთ ფსიქოანალიზშიც, მსგავსი პარადიგმა, რამდენადაც ადამიანის, ну, აქ ფსიქოანალიზში რა თქმა უნდა არის პირველ რიგში ლაპარაკი ადამიანის ფსიქიკაზე და ამავე დროს, რა თქმა უნდა, ადამიანის ცნობიერებაზეც, თავისი სხვადასხვა შრეები, ცნობიერი შრე იქნება თუ არაცნობიერი შრე და მისი განსაზღვრელი არის სწორედ ის ფსიქოლოგიური ტრავმები და სხვადასხვა ფენები მის ბიოგრაფიაში შეგროვილი და შედუღაბებული, რომლებიც განსაზღვრავენ მის ფსიქიკას და მის ცნობიერებას. თქვათ რევოლუციური ფსიქოანალიზი, რომელიც ძალიან ახლო
კავშირში არის მარქსთან და მარქსის სეულ პარადიგმებთან, არის სწორედ ის, რომ ცნობიერების გამსაზღვრელი ამ შემთხვევაში პირველ რიგში რა თქმა უნდა ფროიდთან არის ლაპარაკი ფსიქიკაზე. ფსიქიკა არის ცნობიერების კიდევ მეორეა, აი ორი სხვადასხვა შრის ცნობიერი თუ არაცნობიერი შრეების. ის შედგება სწორედ იმ ფროიდთან, ეს იქნება ტრავმები თუ შტაბეშტილებები, რომელიც ადამიანს აქვს მისი ცხოვრების პერიოდში მიღებული სწორედ გარესამყაროდან. და ამაზე აიგება შემდგომში მისი ცნობიერება, მისი ფსიქიკაც და მისი ცნობიერებაც. ამდენად ვთქვათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ ღრმა აზრი მარქსისეული, რომ ცნობიერებას განსაზღვრავს ხობიერება, აქ არაფერი რაღაცით ადამიანის დამამცირებელი არ არის, ეს არის სწორედ ის რეალობა, რომლის აღწერაც მარქსმა სცადა და საკმაოდ წარმატებულადაც